საქართველოს დამოუკიდებლობის დღეზე იმობს. მე რუსთაველის ქვეყნიდან ვარ. ამ ფრაზას ყველაზე ხშირად გაიგებთ, რადგან საზეიმო ღონისძიებები სწორედ შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეს ეძღვნება. დიდი სამზადისია რუსთაველის გამზირზე. 300-ზე მეტი წვევამდელი ემზადება ფიცის დასადებად. სოფო ბერიძია მოვლენათა ეპიცენტრში და სწორედ ახლა სოფო ბერიძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. სოფო, რა ხდება? Ну, кстати, ახლა ოფიციალური ცერემონიალი ფიცის დადებით გაიხსნება 300-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე ღვთისა და ერის წინაშე დადებს დღეს ფიცს. უმაღლეს მთავარსარდალს კი პატაკს გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ვლადიმერ ჩაჩიბაია ჩააბარებს. სამხედრო მოსამსახურეებს და საქართველოს მოსახლეობას დამოუკიდებლობის დღეს მიულოცავენ საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, სამხედრო მოსამსახურეებს კი სიტყვით მიმართავს თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია. დღეს თავისუფლების მოედანზე წარმოდგენილი იქნება ის შემადგენლობა, რომლებმაც განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწიეს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ფარგლებს გარეთ და ასევე დაგეგმილია, რომ წუთერი დუმილით პატივს მიაგებენ დღეს პირადი შემადგენლობა და მოწვეული სტუმრები საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ტერიტორიული მთლიანობისათვის და საერთაშორისო მისიებში დაღუპულთა ხსოვნას. ქვეყნისთვის უდესი მნიშვნელობა აქვს ზოგადად დამოუკიდებლობის დღე, თითოეულ ჩვენთაგანისთვის ღირსების დღეა პარალელურად და სამხედროსთვისაც და სამოქალაქოსთვისაც ერთნაირად მნიშვნელოვანი და უძმასესი დღეა დღევანდელი დღე. პირველ რიგში ვულოცავს სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. დღეს საწყისავძლო კურსის პირადი შემადგენლობა, მათ შორის მეც დავდებთ სამხედრო ფიცს. ეს ჩვენთვის და პირადად ჩვენთვის დიდი პატივი და პასუხისგებლობაა. მე მსახურობ ჩემს სამშობლოს და ვიმედოვნებ და ასე იქნება, რომ ღირსეულად გავაგრძელებ სამხედრო სამსახურს. დღეს თავისუფლების მოედანზე პირველად გაჟღერდება შეერაღებული ძალებისათვის შექმნილი ახალი სიმღერა. ამ სიმღერას შეასრულებს ანსამბლი ქართული ხმები. მუსიკალურად კი ღონისძიებებს დღეს გააფორმებს ეროვნული გვარდიის საჩვენებელი ორკესტრი, რაც შეხება საქართველოს ჰიმნს. საქართველოს ჰიმნის გაჟღერდება ცხადია თავისუფლების მოედანზე და ჰიმნს შეასრულებს ანსამბლი მძლევარი. ახლა ჩვენს გვერდით იმყოფება სწორედ გენერალური შტაბის უფროსი და ჩვენ შეგვიძლია დეტალები მასთან დავაზუსტოთ. ბატონო ვლადიმერ, პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ჩვენ საუბრეთ ფიცის დადების ღონისძიებაზე. კიდევ რა აქტივობები აქვს დაგეგმილი თავდაცვის სამინისტროს, რომ მოგვიყვეთ ამ შესახებ? მოგესალმებით, ასევე გილოცავთ დღევანდელ დღეს, მნიშვნელოვანი დღეა. მინდა აღვნიშნო, რომ ყოველთვის ტრადიციულად ტარდება სამხედრო აღლუმი, რადგან სამხედროებს ყველაზე მეტად ესმით თავისუფლების მნიშვნელობა, რადგან ისინი არიან მონაწილე ამ თავისუფლების მოპოვების პროცესში. ბევრი სამხედრო შეეწირა თავისუფლების შინარჩუნებას და ბევრი სამხედრო ასევე დასახიჩდა და თავისი ჯანმრთელობა შეწირა დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს. თქვენთან წარმოდგენილი იქნება დღეს ქუეითი პირადი შემადგენლობა, იქნებიან კადეტები, იქნებიან იუნკრები, უბრალოდ იქნებიან ასევე ლიცეუმის სტუდენტები, წარმოდგენილები იქნებიან ქვედანაყოფები, ასევე ქუეითი ქვედანაყოფები არიან წარმოდგენილი, არის ასევე ჯავშან ტექნიკა და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ წლევანდელ აღლუმზე წარმოდგენილი ჯავშან ტექნიკა არის ან ეროვნული წარმოების, ან დასავლური წარმოების. რა თქმა უნდა, გვაქვს საბჭოური წარმოების ჯავშან ტექნიკაც, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ მხოლოდ ქართული და დასავლური ჯავშან ტექნიკა წარმოგედგინა დღეს. კითხვა, ავიაფენები ვიცით, რომ იქნება არა მხოლოდ თბილისში, არამედ საქართველოს სხვა ქალაქებში. აი, სად შეიძლება სამხედრო ტექნიკა, რომელი ქალაქის მოსახლეობამ შეიძლება ნახოს? იქნება გამოფენები ქუთაისში, ონში, ძირითადად ბათუმში, სადაც ჩვენი ქვედანაყოფები, როგორც მოგეხსენებათ, დასავლეთის სარდლობა ყავს დასავლეთ მიმართულებაზე, ისინი გამოფენენ ძირითადად ჯავშან ტექნიკას და იქნება გასაუბრება მოსახლეობასთან, იქნება ასევე მცირე შეერაღების წარმოდგენას და ნებისმიერ დაინტერესებული პირი, რომელიც დაინტერესდება ამა თუ იმ შეერაღებით, იქნება კვალიფიციური ინსტრუქტორი, პროფესიონალი, რომელიც აუხსნის თუ რა დანიშნულება აქვს ამა თუ იმ შეერაღებას. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს გვერდით იყო და თქვენთვის ახლა საუბრობდა სწორედ გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ვლადიმერ ჩაჩიბაია. დაახლოებით 1 საათში უფრო ნაკლებია დარჩენილი ოფიციალური ცერემონიის დაწყებამდე. ცერემონია დაიწყება ფიცის დადებით და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ღვთისა და ერის წინაშე დღეს ფიცს 300 სამხედრო მოსამსახურე 300 წვევამდელი დადებს. მადლობა, ეს იყო სოფო ბერიძე ჩვენ